მოწოდებების ფონზე, რომ პანდემიის დამარცხების ერთადერთი გზა არის ვაქცინაცია, სულ უფრო და უფრო იზრდება იმ ადამიანების შიში, რომლებსაც აცრის ეშინიათ და ეს არ არის მხოლოდ ქართული ადგილობრივი მოვლენა. რატომ ეშინიათ ადამიანებს ვაქცინაციის და ვინ და როგორ უნდა დაეხმაროს მათ ამ შიშის დაძლევა? შენ საერთოდ თუ არის შესაძლებელი ამ შიშის დაძლევა? შიშის დაძლევა ზოგჯერ შეუძლებელია, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებულ ანტივაქსერებს შორის არიან იმდენად ერთგვარად პარანოიდულად განწყობილი ადამიანები, რომლებსაც ზოგადად გარესამყაროსი არ სჯერათ, არც მეცნიერების და არც ხელისუფლებების. მთელ მსოფლიოში არის, რა თქმა უნდა, ამ ტიპის ადამიანთა საკმაოდ დიდი ჯგუფები, მაგრამ ჩვენ განგვასხვავებს მათგან ის, რომ ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ კაფიო ანტივაქსერებზე არ არის ლაპარაკი. ზოგადად მოსახლეობა არის ძალიან დაზიანებული ნდობის საკითხში. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი უბედურება, ალბათ, რაც ქვეყანას გჭირს, ეს არის სრული უნდობლობა ერთმანეთის ინსტიტუციების, რაც, რა თქმა უნდა, ტრავმებზე და გამოცდილებებზე არის დაფუძნებული, განმეორებით ტრავმებზე. მაგრამ აქ მთავარი შიში, რამაც გამოიწვია ამ უბედური შემთხვევის შემდეგ, ეს არის ინსტიტუციის ვერ ნდობა, რომ რამე რომ გამიჭირდეს, როგორ მართავენ. აი ეს ახალი შიში დაემატა იმ დაუშვათ ზოგად ტემპს ამ ვაქცინის გამოსვლის, რომ ასე უცაბედად შეიქმნა ეს ვაქცინა ადამიანების აღქმაში. ინფორმაცია არ იყო ჩვენთან საკმარისი, ესე იგი ინფორმაციის გავრცელების, ადამიანების გაცნობიერების მიუხედავად იმისა, რომ შვენიერი სამედიცინო გადაცემები არის და ძალიან ხშირად ხედავ ძალიან კარგი ექიმებს ტელევიზიით, რომლებიც ძალიან კარგად ხსნიან და ასაბუთებენ ყველაფერს, მაგრამ როგორც ჩანს, სხვანაირად კიდევ ორგანიზებული უნდა იყოს ახსნილი და აი ეს რწმენა შემოტანილი ადამიანებში, რომ საქართველო არის მზად და მისი ჯანდაცვა, რომ გართულების შემთხვევაში მართოს სიმპტომები. ადამიანებს ეშინიათ ინფიცირების და ამავდროულად ეშინიათ ვაქცინაციისაც. რის მიხედვით აკეთებს ზოგადად ადამიანი არჩევანს ორ შიშ შორის? ადამიანი ზოგადად შიში არ არსება და ყველაფრის ეშინია დედამიწაზე, მაგრამ აქ სწორედ იმაზეა, რამდენად ნდობას გამოიწვევს დაუშვათ ის ინსტიტუცია, რომელსაც ის ეკუთვნის, ასევე რისკების შეფასება, ვინც არის რისკ ჯგუფი თავისი დაუშვათ ცუდი ჯანმრთელობის გამო ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ის უფრო აღიქვამს, რომ კორონა უფრო მეტ საფრთხეს მოუტანს, ვიდრე აი ეს ვაქცინაციის მილიონებს შორის ძალიან იშვიათი გართულება, რომელიც რეალურად დგება. ამდენად ალბათ ასეთი ადამიანების, ვინც მაღალი რისკ ჯგუფია, დაავადების მხრივ უფრო იოლი უნდა იყოს გადაწყვეტილების მიღება, თუმცა აქ ადამიანების ფსიქოლოგიაში ჩნდება ხომ ეს, რომ იქნებ საერთოდაც არ დამემართოს. ამიტომ რო გავაცნობიერებინოთ, რომ კიდევ ახალი შტამები მოდის, კიდევ არსად წასვლას არ აპირებს ეს ვირუსი, რა თქმა უნდა, ამისთვის როგორც ჩანს უკეთესი საინფორმაციო კამპანია არის საჭირო. რა იქნებოდა თქვენი რჩევა გარემოში, სადაც შიშის მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი და ნდობის მაჩვენებელი ძალიან დაბალი? არსებობს რამე რეკომენდაცია ამ შემთხვევაში? იცით, რეკომენდაცია ამ შემთხვევაში ნაკლებად ძლევამოსილია, უძლურია, შეიძლება მართლაც აი რაღაც პირადმა მაგალითებმა დაადასტუროს, რომ სინამდვილეში AstraZeneca არ არის ასეთი საფრთხის შემცველი ვაქცინაცია, როგორც ეს გამოჩნდა უცებ ჩვენთან ასეთი ტრაგედიის სახით. მაგრამ აი ამ ძალიან ბევრი წლის უნდობლობას, რომ ჯანდაცვის სისტემის ესეთი მკაფიანდობა არ აქვთ ადამიანებს და საერთოდ არაფრის ნდობა ირგვლივ არ აქვთ, ეს ისეთი ფუნდამენტურად სამკურნალოა, რომ ეს არ არის აი ერთადერთი გამოვლენილი სიმპტომი პანდემიაში. და საქმე კიდევ იმაშია, რომ დავშათ აქტიურ ქვეყნებში, სადაც სახლს გარეთ ცხოვრება ძალიან აქტიური და საინტერესო იყო ადამიანებისთვის, ეს ჩაკეტილობა, ეს სოციალური ცხოვრების შემცირება მათთვის სერიოზული ტრავმა არის. საქართველოშიც არის ეს ტრავმა,
რა თქმა უნდა, მით უმეტეს რომ ძალიან ბევრი ადამიანი სამსახური ონლაინ რეჟიმზე ვერ გადადის, აქედან გამომდინარე ლუკმაპურის მოპოვების საფრთხეც კი აქვთ ადამიანებს. აი ამისი გაცნობიერებიდანაც უნდა დავიწყოთ, რომ თუ კი ვაქცინაცია არ მოხდება დროულად და ვერ გამოვალთ სახლებიდან, ეს გასაჭირი გაღრმავდება, მაგრამ აქაც აქვთ მოსახლეობას კონტრარგუმენტი, რომ მაინც არ არის საკმარისი ვაქცინა, მაინც არ არის ეს ისე დაგეგმილო, შეიძლება საქართველომ ამ ტემპით 10 წელიწადში მოახდინოს მთელი მოსახლეობის ვაქცინაცია. ამიტომ რაღაცნაირად ეს არგუმენტები გამყარებული უნდა იყოს იმ ქმედებებით, რომელსაც სახელმწიფო გეგმავს რითიც უნდა გადავძლიოთ ჩვენ ეს, რომ ბოლოს და ბოლოს სახლებიდან უნდა გამოვიდეთ. თორემ მე მესმის კარგად, რომ საქართველოს მოსახლეობას დიდ ნაწილს არც სამოგზაურო საშუალება ჰქონდა, არც მაინც და მაინც ინტენსიური სოციალური ცხოვრება ჰქონდა გარდა სამსახურისა და სახლისა, მაგრამ სამსახური მაინც ხომ სასიცოცხლოდ აუცილებელი იყო ამ ადამიანებისთვის და თუნდაც მეგობრების დიდ ჯგუფში ყოფნა, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები მათთან ყოფნა გვეხმარება, რომ დავრჩეთ ნორმალურები. ასე რომ ყველა ეს უარყოფითი მხარე, რაც ასე ძალიან აზიანებს ჩვენი ცხოვრების ხარისხს, უნდა იყოს სწორად გაანალიზებული, შემდეგ წარმოდგენილი უნდა იყოს გეგმა ვაქცინაციის და შეიძლება უბრალოდ დავარწმუნოთ რამენაირად ადამიანები, რომ ახლა მაინც ნებისმიერ იმ პუნქტში, სადაც ვაქცინაცია მიმდინარეობს, გამართულია რეანიმაციის განყოფილება და სპეციალისტები არიან მზად ყველა შესაძლო გართულების აღმოსაფხვრელად. ნათია, ცხოვრების შეცვლილი წესის და სტილის ფონზე მინდა კითხოთ. პანდემია მძიმე დაისახა ადამიანების დიდი ნაწილის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. შესაძლებელია სხვათაშორის ისეთი ადამიანებიც კი, რომლებიც თავიდან მყარად იდგნენ და ოპტიმისტურად იყვნენ განწყობილები, ახლა უჩივიან ამ მოთმინების და გამძლეობის რესურსის ამოწურვას. თუ არის შესაძლებელი, რომ ვისწავლოთ რამენაირად და შევიარაღდეთ იმისთვის, რომ ამ პერიოდს მეტნაკლება წარმატებით გაუმკლავდეთ, მით უმეტეს იქნება გამომდინარე, რომ არ ვიცით როდის დასრულდება. რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს ადაპტაციის უნარი. თავიდან დასაწყისში ძალიან რთული იყო დღევანდელი ცხოვრების ტემპი, ზოგადად ძალიან სწრაფი არის, გინდათ საინფორმაციო მოზღოვებულობით, გინდათ საქმისთვის მზადყოფნით, ხო, ეს მობილურმა ტელეფონებმა, ინტერნეტმა საოცრად აჩქარა ტემპი. და აი ეს შინაგანი განგაში, რომ დრო არ მყოფნის, ვერ ვასწრებ, ამდენი საქმე მაქვს, უცებ რომ დამუხრუჭდა კი არა სრულიად შეწყდა, ამ ტემპმა გააგრძელა ადამიანების შიგნით მოძრაობა, რამაც შფოთვის დონე ძალიან მაღლა ასწია. შემდეგ ნელ-ნელა უკვე, რა თქმა უნდა, ადაპტირდა ძალიან ბევრი ადამიანი ამ მოდუნებულ ტემპთან, თუმცა ჯერ კიდევ მეხსიერებაში არის ჩვეულებები, ჩვენი ჩვეულებრივი ცხოვრების ჩვევები, რაც ჩვენ მანამდე გვქონდა. მაგრამ იცით რა არის? აი მაგალითად 90-იანებს როდესაც იხსენებენ ხოლმე, რომ კი საშინელი წლები იყო, მაგრამ სულ ერთმანეთთან დავდიოდით. ან უფრო გვიანდელ საქართველოს იხსენებენ, რომ მობილური რო არ არსებობდა და ქვემოდან რო ერთმანეთს ეძახდნენ ადამიანები და სხვანაირი ხმები ქონდა ქალაქს, უსიგნალებდნენ, ხო? ძალიან ბევრი რამ ხო იცვლება. რაღაც პერიოდი ნოსტალგიას დავით აქვთ ხოლმე, აი ეს ჰგონიათ, რომ ის უკეთესი იყო, მაგრამ უკეთესი და უარესი არ არსებობს, იმის მიხედვით არის, რას ეჩვევი. ცხადია, ჩვენ ამას ვეჩვევით, მაგრამ მიჩვევა შეუძლებელია, როდესაც პანდემია გამოგკეტავს და უბრალოდ ელემენტარული პირობების შექმნა აღარ შეგიძლია, რომ იარსებო. ამდენად ესეც გააჩნია სოციალურ წრეს, გააჩნია დასაქმების ხასიათს, როგორი ტიპის სამუშაოთი შეულობდა ადამიანი ლუკმაპურს. სიტუაცია იოლი არ არის და ამდენად შეგუება ყველაფერთან შეიძლება, მაგრამ თლად ყველაფერთანაც ვერა.